მოიპოვა საუბარი სწორედ რომ რუსული პოლიტიკა რომ არ იცვლება და ამით ცალსახად ხას უსვამს რომ მას მინიმალური რესურსებია გაცხოვებით უკრაინისაგან რომ საქართველოს ხელისუფლების საქართველოს თავრობის და საქართველოს პოლიტიკა მშვიდობაზე მორგებული და მიმართული რუსეთს პრაქტიკულად არაფერს არ უტოვებს ევროკავშირი ცალსახად მკაფიოდ მოითხოვს რომ ბოლოს ჩვენ შევიტანოთ ცნობები კონმოშო კუპრულ ტერიტორიების შესახებ